Hello guys, რა ხართ? აკი ბრუნდით ისევ ერთი კიდევ ერთი ჰელკეისის ვიდეოთი. თავიდანვე გეტყვით, რომ ვისაც თანხის შეტანა გინდათ ცნებოდა, ვინც პლუს 18 ხართ, აუცილებლად მინუს 18 მას შეიტანოთ და არც გაეკაროთ მსგავს რაღაცებს და მხოლოდ ისეთ ფარგლებში, ვისაც შეუძლია ამის გაკონტროლება და არ შეყვება, რა ვიცი, ამით, რა ვიცი, სახლი არ წახაქოს. მოკლედ ცნებო, აი აგერ იქნება პრომო კოდი. აქ შეხვა ჩაწერ ჩუჟოის და 10%-იანი დანამატი გექნება შეტანილ თანხაზე, რამდენიც არ უნდა შეიტანო, არ აქვს მნიშვნელობა. დღეს ვნოთ სადო, კაროჩე, აპგრეიდში ჰანცმენის დაგდება და მე მაინტერესებს მაგ ჰანცმენის გატანა, თუ შემიძლია ჯერჯერობით, ან უბრალოდ 400-მდე მინდა და ჰანცმენი მინდა, სად არის ჰანცმენი? მაგის აპგრეიდი ვნოთ სადო რა. ანუ მაგდანის გატანა მინდა. ნახოთ აი ამის კონკრეტულად. და ცოტა რამდენი მიცეთ თანხა მიცეთ. აა დავწერ დავაი გაუშვით 70%-იანზე ნახოთ. მედია დააგდოთ. დააგდო ეს დავაგდეთ მშვენი ეს. 74%-ზე ეს დავაგდეთ. ეხლა მაინტერესებს მე ესეთი რაღაცა. მე რომ მივცე გატანას ჯერჯერობით შემიძლია თუ არა გატანა. არა. You have transferred აი ეს კაჩე, ეს უნდა ამიწიონ ახლა მე, ხო, $400-მდე, $400-ზე ზემოთ მე უკვე შემიძლია გატანა. კაი, ამას შევინახავ მაშინ რო რამე რა. და გატანაზე გავიტან. მანამდე ესეთი რაღაც გავაკეთეთ. მოდი დღეს გავხსნათ ვაფშე ივენთის ყუთები. ეს იაფიანია ძალიან. 50%-იანია და 20% აქვს ამას დაგდები. ან მომენტი ცია მაინტერესებს. რაც უფრო ძვირიანია, უფრო დიდი შანსია დაგდების. აა, ამაზე 99% აქვს დაგდების. დავაი გაურისკოთ მაგის დედაც. აა, ამას მაინც დავიბრუნებთ ცოტას რაღაცას. დავედით. დღეს დოლარი გავისროლოთ ეგრევე. რამე кай ახლა. რამე кай შეჭ. რამე кай. კიდე კონფერმენდ ის ის. აი ახლა აუ არა, რამდენი წავაკითხა და აუ. кай, არ გახსნათ ეს кейსი? დაი კიდეთ ეგ кейსიც მევა. არა, აუცილებელი მაქის გასნაგერ 50-იანებს ვენურათ მოვაკ. მე $5 გადავიხადე, ახლა ამაში დაპროფიტდები, ნახე. მედი. მედი ვაჩვენოთ კლასიკა. აუ არა, მანაც ამანაც გვიმტყუნა. კაი. მოდი ცოტა ისეთი გავხსნით, აი საშუალო სადაც. $15. ნახოთ რას დააგდებს. თუ ამერიკის ბეთლებში უნდა წავიდე რა. ეს ბეთლები არის ყველაზე ნაღდი რა. აი кейსის გახსნა იმდენად არ ვღოთ, ბოც არ ეთამაშოთ, თავარი ეგაა რა. ბოც თუ ეთამაშები იმენა უშანსოთ ქტოვებს ტიპი. ოპა. თუნცა იმისტი ძალიან კაი კალაშა შეხოთაშერს მომწონს აი. მეც რა არ მესმის, ეს ჰედშოტის კალაშა აი ეს. $6 რატო ღირს? ეგეც ცუდია? არა და ვიძა იმენა. რა ვი ნორმალურად გამოიყურებ. კაი, რა გქონდა, ვის შეგვიძლია ვებეთლავთ, აგერ შეგვიძლია მას ვებეთლავთ $10-ზე. იმას რო ვინმე, კაი, არ მინდა გავალაკეთან და აი ამას. შევალ ბოტთან ერთად. რევაზას რომ მოვაგებინია Golden Koi. Golden Koi. რაიანას ვეთამაშები, ეხა ნახე რაიანს, რეები დაუგუდოს. ეს ერთი, ხო გამომეთ, ანუ ბოც არ ეთამაშოთ და გარასდროს. მე ა ეს მომენტ აი მის უფრო ძვირიღე ეს აბარა მაუს სპორტის ჰოლოზე ძვირიღე სტაილოს ჰოლო PGL-ის ეგ ხო ეხა ტროხა ბაზარია აგეონები ანუ ბოც არ უნდა ეთამაშო $50 მენა გამაპო შუაზე არც გარი აჰა კიდე გაჩვენებთ რომ ბოც არ უნდა ეთამაშოთ ნახე ეხო ეხა იურის ვეთამაშებ რაიანმა ხო მომიგო ეხა იური მომიგებს იური მიდი ბიჭო ჩემია უკეთესი? ჩემია უკეთესი და ბოლო $17 უკვე პროფიტია, მაგრამ რა დაუგდო იმას გააჩნია რა. მოუგე, ეს მოუგე. ალელუია. ეს მოიგე, მოდი ერთიც ვითამაშოთ 75-იანი. აი 75 დამეგდა უკვე? 75? რა მომდის, არაფერი არ მომდის 75-ით.
ვიჟენი, აი Skype 250-ის ხოთაშორის. აი მის, ა ჩემ პროზვირი ღირს ფაქტორი ნიუს სტატრაკი, ოპა, თემა და და ესეც ჩემია უკეთეს ხო, იასენია. $75 აქაც გავპროფიტით. მოდი 1 KSBT-ს ვითამაშოთ. მოდი $112-ს ვითამაშებ სამ ბოტში. ნახე ხე. ჯონი და ჰარვი. მაგარი ბოტები არიან. 1 KS ბოტი. მე რა ვიცი ხან ბოტებს რა წეული არა აქვთ ის. მაგიტომ არ ნეთამაშობ ბოტს რა. Просто random tips უნდა ეთამაშო. აი მას $20-იანი AK დაგდა. ა ველვორმი დაჟე $20 ღირს უკვე. ემა ხო არ გადა. კონფერმეტი წინვარ ჯეჯერობით. ო, კონტროლდეთ ნახე რა. ესეთ მოვიგე. ესეთ მოვიგე. კარგია. ვა, კამბექს ხوار ვაკეთებდო. 1.54-ის თამაშთავა. მე მგონი კარგი კამბექს ვაკეთებ. კამბექი. კამბექი. დავაკეთე პირველი. მეორე. ეხ ვაფშე შეიძლება ვნაკითხო ჰერკეის თუ შემიძლია უკვე ამდენი ხანი უკვე პარტნიორები ვარ და თუ შემიძლია წავაკეთეს. თუ შემიძლია უკვე რომ ჩემი кейსი მქონდეს საიძე რა, მე მგონი ვიმსახურებ ხო ამდენი ხანი ეხა. ამდენი ხანია რომ პარტნიორები ვართ და დავიმსახურო ჩემი кейსი წესით. ჩემ кейს ვიმსახურებ არა? დამიწერეთ აბა ერთი კომენტარებში, არ ვიმსახურებ ჩემ кейს? მე ვიმსახურებდი ჩემი აზრით. ვაიცი, მოვიგეთ, მაგრამ რამდენად გავედით პროფიტში? რა ბიჭო? აი, მარჯვენა მე ვიყავი, მე თვითონ ბოტს ვეთამაშებოდი და სულ მარცხენა ვარ ხოლმე. ერთიჭი. აი, ხა ვიღაცა კრლს რო უნდა კონდეს кейსი და მე არა, მე სამწუხარო. კარგი, კარგი. მოდი ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ამას გავხსნი. ამ ეფსეც დაგვიგდებს ჩვენ. და მაგებით მე კიდე რაღაც ივენტში მივიღოთ მონაწილეობა. აი ხა დამიგდოს ეგენი. კარგი, ამას გავხსნი ხა ბოლომდე ჩავცლი იმენა. მე მაკუშით ივენტში ივენტის ისინი მაინტერესებს, რეები შეიძლება დაგვიგდოს რა. 155 გვაქვს უკვე. ერთ 300-მდე რო ავიდეთ, კარგად იქნებით წესით. ამდენს მოგცემს ახლა კიდე მოიცადე. 20 მოგცა, კიდე გვინდა. პროდაზურიანს გავხსნი ამის მერე და უფრო მეცად დაგვიგდებს და უფრო მალეც მოურჩებით. აი, ეს უკვე ნორმალურია. ეს უკვე ნორმალურია კი არა, ბიჭო? რა ღირს ჩემ, სად არის? მოდი მაგას შევინახავ მე, კაი. იყოს მანდ ეგრე. მაგდი შევინახავ, მაგრამ რა იცი რა ხდება. ამას გავალუკ, ამაზე გავალუკან. და გავხსნ აი ამას. რამდენი არ მომდის 5 ცალი. 4 ა ამაზეც 95%-ია და იმაზე არის 99 ბოლოს. აი რა დაგვიგდო 100 მოესმოთ, სავარაუდოდ წაგებაში ვართ. იასენია, მაგრამ 25 დაგვიგდო. იი. ერთიც. მაქსიმალურად გავწუროთ, მე ივენტში წავიდეთ. აი პეორი 1000 ოუშენზე რო გადასულიყო. მანდ კიდე რაღაც შანსი იქნებოდა. 3 მე 2-ს გახსნით და მე ივენტში გადავიდით. ანუ ვაფშე მოიცადე ახლა გადავალ ივენტში, მოიცადე. მოიცადე ერთი წუთი ახლა ივენტში გადავიდე. და ივენტში ვნახოთ ესეთი რაღაც ახლა. ივენტში რა შეგვიძლია ივენტში, კაროჩე. ახასო შეიტანა ამების აგროვება შეგიძლია. $2-ზე ამის 5-ის და $5-ზე 10-ისა. ოკეი. ივენტ ვილ. აი ამას ახლა შეიტყაი 1 2 3 4 და 5 შევიტანე. ახლა უნდა დატრიალდე, ეს რამდენ ხანში ტრიალდება? დროსაწერია. აჰა, კაი, აქ ანუ აქ უნდა შემოვიდეს 4 მოთამაშე. მე დატრიალდება და ამ კინებიდა რომელიმეზე დაждდება, კაი, ეგ არ გვაინტერესებს შემდეგ. ფეისიტი რა არის? ფეისიტი აა თლევლის ისინი აღარ დარდება ტურნირები? აქ არის კინ გენერატორი და აქ არის ივენტ სტორი, კაი, აქედან შეგიძლია ყიდვა.
Und das macht. Alles. Mann, mit es steht danach. Egal, der Skin-Generator in der Mähe. Ach, ich nehme jetzt All, der generiert Skin. Nach der ist gut. Aha, gut, da. Da muss das schon wieder gut. Nein. Ich habe mit Upgrade geauscht, All Zeta. Egal. Aha, so. Egal, da ist es toll abhören. Generiert. Egal. Adlobat, me povinn sich auit, da on shemo kirtebit. Mogu jänepit, tää on.